როგორც ახარება ეს სერია, რომ როდესაც კი ეს ილონის თბა ესე კი აღიმღურებოდა, ანგლიური ჩამოვიდოდა უხილავა და მას ვერ ხედავდი ხო, მაგრამ აიმღურებოდა. თუ ვინმე იქნებოდა, როგორი ავადმყოფია უნდა ყოფილიყო, ხო? ჩასვამდნენ და განიკურნებოდა, რომელიც უღონ პირველი მოასებდა. და აქ ჩასვა ამ ადამიანს, მეგობარიც არ ყოფილა. ესე იგი ისეთი პიროვნება იყო და რო ვინმეს ხელი მიეშველებია და ამ დანარჩენ, რომელიც პირველ ჩამოვიდა, ეს ნიშნავს, რომ მას ყავდა გულშემატკივარი ხალხი. მას ყავდა მეგობარი, ახლობლები. და ეს ნიშნავს, რომ თვითონ პიროვნების საერთოდ როგორ ეცი პიროვნება ყოველს გამოხატავს შემდგომარეობას მის მიმართებაში და აღიქვება მერე შენი მეგობრების სიმრავლეშიდაც. იმიტომ რომ ხარ თვითონ სათნო ადამიანი, მეგობრები ძალიან ბევრი გებოლება, იმიტომ რომ თვითონ ყველაფერი. ხო და იმიტომ რომ ხტისგან შეძენილი მეგობარი კი მოგობრობს კაჭურების დროს. ამიტომ არის ამ ძალიან შეიძლება იყოს ადამიანი მეგობარი, მეგობრები არიან დავშა სხვადასხვა სფეროს მიმართებაში. მაგრამ ოდესაც ის ადამიანი ესე იგი რაღაც გაჭირებაში მოხდება იმ წუთში გვერდზე გადგება ოდესაც ადამიანი თვითონა შეერთებული. ხო და ხოლმე მაშინ უნდა თქვათ მეგობრები, ოდესაც მისი მეგობრი და რამეს გამოელიან და დგას ფერზე. ხოლო ქრისტეში მეგობარი სულ სხვა როცა გიჭირს მეორე უფრო მეტად იმეგობრდებიან და მეორე მეტად უფრო ხედავ მას. და ამ ადამიანს არავინ არ მოგობრა. და მივიდა და უფალი ხელა კაც მოყარია, რომ კაცთა შორის უმეგობარი ვინახა, მაინც მერტი მივიდა და მეგობრობა გაუწია და უთხრა, რომ გინდა რომ განიკურნა, მინდა და განკურნა. უფალმა და უთხრა, რომ წადიდან უყარას შესოდა, იმიტომ რომ უფალი ხო ურთამხილველია, ხედავს ადამიანს, იმიტომ რომ სხვა ადგილას რომ ნახო წმინდა წერილში აი ესეთი რამედებს, რომ ავანტყოფობა ესე იგი არის მოვლენილი ადამიანზე თავის წინაპართა, არის თავის პიროვნული და არის ღვთისადიდებლად. ესე იგი ეს სამი კატეგორია პიდაგოგიდებს წმინდა წერილში. იმიტომ რომ გასოს, როდესაც ბრმაცვალებს გავახერხა მოციქულებული უფალო, ესო წინაპართა წოდები თუ თავის წოდები არავა, არც ეს რაც ღვთისადიდებელი გამოიჩნდეს. ეს ღვთისიტყვებიდან ჩანს, სახარებისა ღვთისიტყვებიდან ეს. არა ჩემი მეგობრნიმა ეს. და ამ ადამიანს ნახე რა ხდება. მეგობრობას უწევს აცხოვარი, თან ააფრთხილებს და ძალიან წააგავს იმ ძალებს, რომლის დღეს უფალი მაინც კაც მოყარია და გოჩი უდგება და ამ განღვეულ ბუნებიდან მაინც ეწევა ადამიანს და რაღაც გონების თვალს რაღაც მომენტში უხსნის. მაგრამ იმხელა პირმოთნია ადამიანი, რომ ავიწყდება ღმერთის კაცმოყარეობა და მიეცემა ღვთისმშობლის სიდიადეებს. და კიდევ უფრო ხოგასუც რა ნაწერია, რომ ოდესაც მიდის ეს ფარისევლები და წიგნობარნი, რომელსაც თავის თავი აი ესეთი კასტა ჰქონდათ შექმნილი და ეს კასტები სამწუხაროდ დღესაც არიან. და იმიტომ რომ მათი ღმერთი მათივე პიროვნება და მისი იდეალი თავისთავად არის მხოლოდ და ხდება ასეთი რამე, რომ უგნური უგნურად ჩემა და ეუნებას ვინ იყო რომ განკურნაო, იმიტომ რომ შაბათი დღე იყო და როგორ შეიძლება ჯერ ამხელა უგნური უნდა იყო. შენ თუ შენ ღმერთს მიიჩნევ ყოვლი შენდლით, მაშინ ღმერთი მის დღეს ვინმეს ხელს ჩააყოფინებს, უბრალოდ როგორცაა ხელს ღმერთი რა ღმერთია, თუ მისი დღე როცა წერია შაბათი დღე არის საუფლო დღე, ვინმეს ამი გაებედა თუ არა სიცხვთისგან, ანუ ღმერთი. ამიტომ იყო რომ სწორედ უგნური უგნურად იმიტომ რჩება, რომ მათ რომელსაც მოკონდას თავისთავად ძალიან დიდ წიგნობრივ ფარისევლად, სიღრმისეულად წმინდა წერილი არის მოდოდ. ზედაპირულად როგორც დღეს სექტებს ემართებათ, რომ დაზუთხული აქვს რაღაც მომენტები და ადგილები ამოტვირთულია ბუნებაში, უდებენ ამას პროგრამის როგორც პროგრამაზდება და იმის იქით აზროვნების უნარი არ აქვს ადამიანს და ვერ შეხედენ ის, რომ წერილში ეწერა ამონდა ბარუქი, რომ მოვა ღმერთი იაკობის თავთაგანი და მიმოვიდა ჩვენ შორის, ამბობს ესაია, რომ ღმერთი მომოცემა ჩვენ ჩვილის სახით
და იქნება მეთი რომელი мама მერ მისამისა უმისასა და ეს მეთი რომ მოვიდნენ მეთი თავის მეთობის განსაცვლ არეალში მოქმედებს იმიტომ რომ შაბათი დღე მისია და უგნურები იმიტომ არიან რომ ესენი ამას ვერ ხედავენ და თარგოვათ მე თარგოვა კი არა ეს უნდა გახარებოდათ ისრაელს და სიბრვავემ ამ სიხარულს ნახოთ გოდებად გადაიქცია თავისთავად თვითონ მათმა უგნურებამ ამიტომ ღმერთი ერთი რო აჩვენებს ქრისტე რო ის არის სულიად ღმერთი და შაბათ დღეს იქმნის და მეორე ამიტომ ბოროტება ღიზიანდება როგორც დღეს ახლა ყვარი მავანი წარმოიდგინე ამ ხელა დიდი სიდიადე მოხდა რო ოჯახს დღეს გამოვიდა უზარმაზარი ამრაც ესე იგი ძალიან ბევრი ხალხმა რა ხალხი სიმრავლეს კი არა დაბარაკე სულიც მის მადლს გრძნობდი ადამიანი გრძნობდი რომ ღმერთ ეს უხარია ეს გზაა სასწაულისთვის და შესურს უხარდა ზეიმი ეს ადამიანის ტოლი დღე ხოდა ბევრი ხერხებოდა იმას და ვინ რომელსაც აი ესეთი პირმოთნეობა კაცთან მიმართებაში გააჩნიათ და რომელსაც არ უნდათ ჯერჯერობით დაინახო მაგრამ მე წამს რომ ბევრი ისინი დაბრუნდებით რომ ჩვენ მეთმაინებოს რომ გაიხსნათ აზრა თვალი ჩვენ ხალხს და დღეს რა ხდება წარმოიდგინე გამღვეული როდესაც ყურნავს უფალი და ავლეს ზედამიწაზე და მოდის და ჩვენც ხო ასეთები და ასეთები მეთმა ბაშურის მაგრამ ჩვენც ხომ ვიყავით ისეთები რომელიც არ გვესმოდა და დღესაც არ გვესმის ბევრი რამე მაგრამ მეთი კაც მოყარია და გაგოსნა ზე ქონების თვალი შედარები და უკვე მიზანი გაგვაჩნია ცხოვრებაში ეს ამთავარი მიზანი გვაქვს ხოლმისეული და ვიბრძვით და წუთის სოფელში როცა ადამიანი და ტაბუ დადებული აქვს მაგის გონებაზე და რა კრეცამბილი მისი გაბობილი ქრისესგან ამიტომ ასეთი ადამიანი ბრმას უკერ და მას უკვე ჭიდილის უნარი მხოლოდ წუთის სოფელში აქვს მას არა აქვს თავისთავთან ჭიდილი ის თავისთავს კი არის თავისთავს წუთის სოფელს ებრძვის ასა თავისთავი გააკერკოს და შენ ებრძვის შენ თავს რაცა ეს კერკული სული იქნება თუ სხვა სიმახინჯები რომელიც შენ შედევს ეს განაკარგო ესე ჩვენთან სხვანაირი ბრძოლა შენ ებრძვის შენ თავს და იქ არის პირიქით ებრძვი სოფელში წუთის სოფლისგან რათა შენი სიამაყეები და შენი პირობები მე ასა შენს უცნობს წარმოაჩინო რომელიც საძაგელა არის ფისინაშტერი ებრძვი და ამიტომ უგრონება სწორედ ციკლონების ეს იყო ჩემო ხალხო რომ აი ამ ადამიანს ეუბნება რომ შაბათი დღე არ უნდა განკურნებულიყო და ვინ იყო ესო როგორ გაბედაო ესე იგი ჩვენ ამ ხელა უგნურია თვითონ ააკნინებენ თავის ღმერთს თავის წარმოდგენაში და ღმერთს ააკნინებ ვიღაცა გამოჩნდა უდიდესი რომელიც ერევა ღვთის საქმეში და იქმს ღვთის დღეს თავის საქმეს და იმიტომ რომ ყოველი კურნება ასეთი ზიაღმატებული არის ღვთისგან აი ჩვენც ხო გვაქვს მაგალითად ასეთ რომ ყოველივე თვითონ რასაც იქნება ქრისტე როგორც ღმერთი იმიტომ რომ კაც არ ძალობს თუ არა ღმერთი ღმერთ ძალობს ეს აი როგორ განმარტება აქვს ძალიან ძალიან ძლიერი მომეწონა მე ამა გაბრიელი ერთი ათონელი мама და მას ლაზარეს ადგნების პროცესზე როდესაც საუბრობს ამოს ასეთ რამეს რომ უფალმა გასა ბრძანება განა უფლისათვის რა იყო ლოძი იყო და გადაგორდებოდა თვითონ რომ გადააგორეთ ლოძი ნახე იმიტომ რომ კაცმა თავის კაცის საქმე უნდა გა იმიტომ რომ კაცო ეს ძალოს რაც კაცო ძალოსო ღმერთი გეუბნება შენის უნდა გააკეთო იმიტომ რომ ადამიანებს უთრა გადააგროთ ლოდი მაგრამ ღმერთი არ გაძლევს მას ასოცუცად არ ითხოვს შენსგან მას რაც შენ არ ძალოს ამიტომ კაც არ შეუძლია აღედგინა ლაზარე და ამიტომ აქ უკვე იქმნის ღმერთი გადააგორა ადამიანებმა გააცოცხლა ღმერთი ასე რომ შენ ღმერთი ყოველთვის თავის არეალში არ შეგისურჯერა არ დაუშობს იმის გამო რომ შენ არ დაიწ ვერ დაიწ ვერ შეძლებ ამიტომ რომ თვითონ რომ დაცემულ მანგილოზმა მოინდომა ღვთის არეალში შესვლა და ღვთის აი დიდების თავის დიდებაში ამიტომ ამან დასამა იმიტომ რომ ღმერთი ხოლო ჩვენ ვიცით ყოვლადწმინდა სამება ამა ძედა სულიწმიდა თამთავრდა ეს არის სამივე ერთ დიდებაში და სამი არის როგორც პირი და გამონება თორემ ღმერთი არის ერთი კაცო
მოგამდე როგორ ჩვენში სულის ხალხა სისხლი მაგრამ სამ პიროვნება კი არა ერთია პიროვნება ხო ჩვენ ერთ პიროვნება ამიტომაც შემოხალთ რომ სწორედ ესენი ხო აი ეს უგუნურებას მიცემულია როგორ თავის თავი ესე გაიკერპენ და თვით დაჯერება და თავის უაზრობას აფქვევენ და მეორე ესაც რომ დავის სწორედ ამათყოფობა ისაა რომ პირმოთნეობას იყო მიცემული და წუთი სოფლის აზროვნებისკენ და არიცოდა მან რომ ქრისტე იყო იმიტომ რომ ქრისტე როგორც კი განკურნა მიეფარა წერია და მე როდესაც უკვე უფალი შედავდა მიდეზეუნება ნუ შესოდა ვიცოდიო გააფრთხილა კიდევ მიმხელა უგუნურება დაემა როგორც იუდას უთხრა თქვენ შორის და იუდას უთხრა არო ძეკაც ისე უნდა გაიცეს მაგრამ ვაიმას მისი ხელი გაიცემო და არ ყურად იღო ღვთის სიტყვა ასე არის რომ აი ამ კაცმათ არ ყურად იღო ეს და მომემის განმარტება რომ ეს ადამიანია რომელიც სწორედ ხელს გაარტყამს მაცხოვარს მოგახსოვს ოდესაც კაიაფის სახლში წაიყვანებ და უკვე ჯვარცმის პროცესია წინა დღეები აი მაშინ ეს უგუნური აი ფელა უგუნურება რომ ვინაც განკურნა მთელი ცხოვრება დავარგმლი იყო გვიტყვი ხო ხავდი მატლი გესეულდა და ხა მე ესეცი ქრისე ამხელა სიყვარული მოიმოქრა ფეხზე დააგაყინა და შენ ამხელა აი კაც მოძულე ღვთის მოძულე უგნურება სიბრმავე რა უნდა უწოდო ამას რომ ბედავს თავხედი რომ მაცხოვრის წინაშე ხელს იწერს და ეხლა რატო დავკვირდით აი ესა განღრევებული ადამიანი რომელიც ეს პროცესი თავისი ცხოვრდათა გამო დაიმართა ეს გვაფრთხილებს ჩვენ წინა წერილი რომ ჩვენც ასე უგნურობას არ უნდა მივეცით ეხლა მეორე მხარე ესა იობ მრავალუნებულის ნახე იობი პირიქით სახსალამათი იყო ყველაფერი ემოსა თითქმის რაც კაცსა შორის დასატევი ცოლ შვილი სიმდიდრე ყველაფერი მაგრამ როდესაც წუთი სოფლის მთავარმა გამოითხო მაინცთვის წინაშე ღმერთმაც დაუშვა იმიტომ რომ ღმერთი იობის სულს ხედავს რომ იმიტომ რომ სამომავლო დიდებისათვის ჩვენთვის დაუშვა იობის მე ცხოვრებისეული აღწერა რომ ჩვენთვის მაგალითი გამტარო გზადახიდად გავდებოდა ჩვენ იობის შემდგომ ამერ გასაჭირი იქნებოდა ამიტომ არ თუნდაც პლაგედასის ცხოვრებასაც რო წაიკითხო ხო და სხვა ეს იობისგან იობის სიძილე იობის აძლიერება თუნდაც პლაგედას და სხვადასხვა მამებს და წმინდა დედების ცხოვრება იმიტომ რომ იობის ცხოვრება იყო ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი ცხოვრებისეული და წარმოიდგინე ყოვილივე ერთ მომაიობს ქონება, სახლი, კარი, შვილები, ერთად ყველაფერი, მაგრამ იობი არა მარტო ეს, არამედ დააწყრუნდა ჩემო ხალხო. და ეცით იფხეკდა მის ყოვლებს და ნაცარი და ღვთის გმობა კი არა, ღვთის დიდებას უფრო მეტად მიეცა. ამხელა პარალელია. ასეთი პროცესი შეიძლება მე დღეს ატომღაც ქონება შემოსვა, ეს არის ქართული ჩვენი ქართველების რაღაცა სახე შეიძლება დაინახო დღეს. არის ადამიანები, რომელიც შეიძლება ძალიან უჭირს, ძალიან იგი ეკონომიკურ, მაგრამ მადლობას უხდიან ხმის, დიდებას უხდიან ხმის. და არიან ადამიანთა კატეგორიები, რომლებიც თავიანთი მიუხედავად იმისა, რომ მეთმა გაამწონა, მის აზდა გონი, რაღაცა და არა, ღვთისმშობლის სიამეს და შევიდნენ თავის რაღაც ერარქიული თუნდაც პროცესებში. ეს საერო პროცესებზე მაგ ძირითადად და თქვენ სასულიერო რომ ვიყოთ მაგრამ ემის გავსება აი ამ გაგორს რომელმაც არა მარტო დაუშვათ რომ უმადურობა გამოხატა რამეთ ხელიც კი გააცნა აცხოვარს ესა დღეს ეკლესიის მიმართ დღეს ეკლესია ჩემო ადამიანთა კატეგორიას რაღაც დაწესებულება მიაჩნიეთ ეკლესია ეს არის ქრისტეს სეული ჩვენ ხშირად არ გვესმის ეს. იმიტომ რომ ეკლესია არის სწორედ ერთადერთი სიდიადე, რომელმაც უნდა გადაგარჩინო ესა ის კიდობანი, რომელ კიდობნის მეშვეობითაც უნდა გადაარჩინო. ძველახმაში მეთმა აღე მოგცა ართმის კიდობანი, მოგცა ესე იგი ნოეს კიდობანი, ართმის კიდობანი და სოლომონის ესე იგი ტაძარი. ერთი რომელმაც წარმოდგა დაარჩინა,
რომელსაც ართმქონი შეეყანა და მესამე სადაც უნდა განჩინებულიყო ღმერთი. Та ეს სამივე სიდიადე უფრო აღმატებულად არის ჩვენ ეკლესიაში, სულ ყველა ერთად. ეს ეკლესია გადაგარჩენს არა მარტო წარმოდგენს, ცეცხლის მარადიულს, რომელიც ერია. ეს ეკლესია განიჭებს არა მიწიურ რაღაც ათნფეღანას, არა მზეციურს, სადაც ანგელოზი და წმინდა დასი და სადაც ღვთის ფება. Та ეს ეკლესია არის შემოხარო ის, რომელსაც შეუძლია არა რაღაც არამედ სამუდამოდ შექსვავს, როგორც კუპრი. იმაში რა ქვია, იმაში აბრეშუმის ჭია ჭერობს, მოქსოს და გარდაისახება, მე შედის ჭია და გაგოს პეპელა. არშო დედა ეკლესიის მეშვეობით ჩვენ ადამიანთა სახეცვლას შემდეგ განვიცეთ ესა ქრისტეს დიდი წყალობა. ამიტომ არის რომ ვისაც ესმის, ამიტომაც იხვწვის. იმიტომ რომ უგნურია კაცი, როდესაც ხნავს და თესავს თუ შემოდგომის და შემდეგ მისი დაპურების გაშინარსება არ გააჩნია. ამიტომ როცა გააშინარსება გააჩნია ადამიანი, ზერელად კი არ დაუშვათ, დახნავს და გათოხნის, არამედ უფრო გულმოდგინეთ, რამე თუ შემოდგომა მიიღოს ნორმალური. ასეა ჩვენი ცხოვრებაც. ჩვენც უნდა ვეცეთ, ჩემო ხო არა აი ამ ადამიანს დავემსგავსოთ მის უგუნურებით, რომელსაც მეთმა თავის კაცმოყარებით მისი ხელი გამოვემასრათ, ასე ვთქვათ, ამ პიროვნების მიმართება აღადგინა და ჩვენ არა მიწიურ კურნებას უნდა ვეძებდეთ, არამედ ჩვენ უნდა მივემსგავსოთ იობს მრავალგუნებულს, მადლიერ ადამიანს, კაცმოყარე ადამიანს, თისა მოყვასის და მიუხედავად იმისა, რომ იობს, რომელსაც თავის სული და მეგობარნიც კი ერთგვარად არა ხელი შეუწყენ, არამედ იობს ერთგვარად ეწოლა გაუკეთენ და მაინც ყოველივე დაითმინა. ეს პატარა რამე არა, უნდა გაჭირებაში ნუგეშინისემა ძალიან დიდია და გაჭირების დროს რო ადამიანს ნუგეშინისემის ნაცვლად პირიქით დამზვარეს დუღარეს დასმა დაგიწყებენ, ამასაც რო დაითმენ, ეს ყველაზე დიდი არის. სწორედ ჯვარცმის დროს პიტაგორას წერიათ, რომ ღვთისმშობელი დედის ნებებში ერთ-ერთი შედის ასეთი რამე, რომ ღვთისმშობელი დედა, რომელიც ხედავდა მიზეს ასე ნებულს, ამა ფოტკიოდა, მაგრამ იმაზე მეტად კიოდა თავისი ჰერირო და თავისი საფიცარი ისრაელი, რომ სწორედ აღადევდა, რომ ჯვარსაცვით, ჯვარსაცვით და შეურაცხყოფას აფენებდნენ ხმეტკაც. ამიტომაც შემოგხვრო მეთმა ინებულს, რომ ჩვენც იოემს გავხვდეთ მართალიობს და მეთმა გვაშუროს ფარისებულად იმებულს. და ეხლა რაც შეეხება 17 მაისიდან ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე, ოჯახის სიწმინდეს დაცვა, ეს არის შემოგხვრო ჩვენი ერის და ჩვენი ეკლესიის სიძლიერე. იმიტომ რომ ოჯახი ეს არის პატარა ფილიალი ეკლესიისა და ამიტომ ფილიალის მიხედვით ხდება ეკლესიის შევსება. რაც უფრო ძლიერია ოჯახი, მით უფრო ბევრ კარგს აღიებს ეკლესია ამ ფილიალებისაგან და შეავსებს თავის ეკლესიას. აი როცა მოიღო, წარმოვიდგინე, ხათ ხენ დაუშვათ ერთი სამი მაგიდა, ხო? ერთ მაგიდაზე რია დაუშვა ჯართი და აი ჰა თითქოს ვერ გამოვარჩიო რამის ისეთ რამე. მე ვარშე ჯართი ცოტა შეერეულია რაღაც თვლები და რაღაცა და მესამე სადაც არის თითქოს ერთეული ცოტა ეს რაღაც, მაგრამ ცვირფასი თვლები. რომელსგან უფრო მეტად შეიმოსები და შეიმკობ შეცხებს. ასეა ზეციური ეკლესია უნდა შეიმკოს ჩვენით. და რაც უფრო მეტად ეს არის ჯართა თუ იქცევა ადამიანები და ოჯახი, ეს უნდა ანტიკრი, ეს ანტიკპიტა ბერგო, ესა ეშმაკის და ჩვენი ყველაზე მეტი სამწუხარო ფაქტი ეს არის, რომ შესაძაც ხანდახან ჩვენ გავდივართ და ვსაუბრობთ მათთან განსაკუთრებით ჟურნალისტებთან, რატომღაც ხაც არ უსვებთ ჩვენ იმას, რომ დღეს ბრძოლა ღმერთსა და ეშმაკს შორის, ჩვენ უბრალოდ ჩვენსა და ეშმაკს შორის და ამის სამოწევა არ გვინდა. ისევე ჩვენ
გამოგვდის ხანდახან ვისაუბრებთ, რომ კი ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით დემო. ჩვენ ვის არ ვეწინააღმდეგებით გასო? რა ჯანდაბად მინდა ეს სოდომ გომორის ჩემ თავზე გასო? ამიტომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვაჩვენებთ, რომ ეს ძალიან ამას იმებზე გადაცემა პირველი იყო და ერთ-ერთი ჟურნალისტი იყო თამარი ფიოდა თუ რაღაცა გასაცოდა მით და გამომყენებდა ეს თარახდება ეს ჯერ კიდევ კაი ვერ ზებნია ბევრს მარა მომოძებნა ვიღაც მომიყვანა იგი ის გოგონა რომელიც აი ამ რა ვიცი აჯანდაბა ერგებეთეს ამადგენელი იყო იმაზე ვარეს ჟურნალისტი გასო ესე თელი ეს პრესა და ჟურნალისტების ესე რა ქვია წამყვანები საღარ მიხარ გასო ამის ამგენითა შეესე და ეს ჟურნალისტების წამედგენები დემოკრატები ერთი არ გაუშუქეთ ეს თუ დემოკრატიას თუ ეძახები თავის იგი ახლა თუ დემოკრატია ყველასფერი უნდა გავასა აქედაც და იქითაც ხო არც ტელევიზიას და პრესას არ გაუშავლებია დაუშვათ რაც საქართველოში რაც საქართველოს სამომავლო ღირსება ბედნიერება სოფლოს რაც უნდა დაანახო შე არცაც არ გაუშუქებია რატო იმიტომ რომ ამბენთა შეფსებული ეს კადრები ზოგიერთები და ტვინი აქვთ გაყინული და ჩვენ ახლა მათი ლაზღოგინება კი არ გამოგვადგება ჩვენ უნდა ვიმეთქვით მეთმა იმ კესაც გავხსნათ აზრი და გონება რატო იმიტომ რომ მეც მახსოვს ჩემი აზრი და გონება როდესაც ტვინი უნდა გაყინული ახლა გადაცარვა ძალიან დიდია და მინდა რომ გაწეს კიდე ხო ჩემი გონება რომ მეც მაგალითად როდესაც მახსოვს ჩემი აზრი რომ კაცო ეს აბაწევს მოუშობ რომ ასლაბა არა გო კაცო ასი წვერი სულ სარგეში ვიღედებოდ ვიბრაჯებოდ ხო დაუშვათ კაცო ეთქვა დაუშვათ რა ქვია როგორ უნდა იყოს შარვალი უნდა ეცო ძელი თმები რაღაც შემი მაგრამ მე რო საწმუნება შემოდის ეს სულ სხვა გადატრიალებას გეკეთებს ამიტომ რომ აქედან გამომდინარე უნდა გვეცოდებოდეს ეს იგი მაგრამ ის კი უნდა კი მეცოდება ჟურნალისტები მაგრამ ის აზრი არის მათი დამკუპელია მე რას მიზამენ იგენი და ჩვენ ეკლესიას რას მიზამენ პირიქით ჩვენ გვაქვს ასეთი თვისება ქართველებს და ქრისტიანებს ყველას რაც უფრო მოუჭერ მართმად ქრისტიანს რაც უფრო მოუჭერ ხელს მით უფრო მეტად გვივდება ეს არა მუსლიმანობა და სხვა იქ სადაც თუ გამოახაზავს ძალას იმწუში დაინგრებია ჩვენ და პირიქია რაც უფრო იყოთივნა მით უფრო მეტად ძლიერდებოდა რაც უფრო ვერ მოისვენი ხო 17 უნდა თავიძღეთ ექციათ ის 17 ჩვენი ოჯახსაც მინ დღეს ექცია ახლა რაღაც დღეს იყვი ხო ახალს წარმოიდგინე ეს ახალი დღე ახალი საზიმო დღე გადაგექცევა ქართველებს თამგეს გონიათ რომ აქ მეთმა თითხას მიყოფოს მეთმა თვისკაცი ყავს ილია მეორე მაგრამ სული წმინის მადლია არჩენება სადაც ღმერთია ვინ მოერევა წმინდა ცხოვრებები წაიგითხეთ მოციქულები ცხოვრება წაიგითხეთ მოციქულები ისეთი იყვნენ ჩემო ხალხო როგორ კლავდნენ ბოლოზე სულ თვითონებზე უფრო წამიყვანა უკვე არ მინდა ვაყოფნო ესე იგი ღმერთო ყოფადე გვონდოდათ მაგრამ სიკვდილის რო უნდოდა მოეკლავ ვერ კლავდნენ მიდურ თუ მეთმა არინება შენ ვირას თუ პიროვნებას ვერ უშობოდი ნამას ერთ ვირას დააკლებს კაცო პირიქით იმ დღეს ერიზეიმი გადაგვიც აი მაგალითად ოჯახის წმინდა დღეს გამო იზეიმო ფრანგებს ხო შეიძლება ქართველებზე მეტი გამოვიდნენ იქ იმიტომ რომ ახლა პარიზი საჩ თბილისი და საპარიზის უზარმაზარი მასა ცხოვრობს ხო და ცნობის მოყარეს რამდენიც მივიდო შეიძლება მაგრამ აქ მიდიო დიდი რო აქ ეკლესიის გამოძახილზე გამოდის ეკლესია სუსმეს და ეს არის თვითონ საქმე ეს არის ეშმაკი რაზედაც იხერხება და ეს გადაგვარჩე ჩვენ ეკლესიის მოსმე იყო ძალები რომელსაც ზოგი პოლიტიკურ და სხვადასხვა რო თავის რაღაცები გამოიხატა და თავიშკვით რაღა მაგრამ ხალხი არ გადის იქ როგორც კი ეკლესია მოუწოდებს იმ თვითონ ხალხი გადის იქ და მე ძალიან მეურნი ვიცი რომლებსაც უნდა საერთოდ ჩვენიდან მობილიზაცია ვერ გავაკეთო ძალიან ბევრი ქუთაისიდან წამოვიდა და უფრო მეტად ესაც ჩვენი გამოჩენა რომ ეკლესიას ანუ ღმერთის სიტყვის სამეფოსებით მოგასწრებს სახარებაში გაწერია მაცხოვარი უდესაც ნაპირზე დგაზე მოციქულები გამოდიან თელი ღამე თამშვალი თევზობის და ერთი თევზი ვერ დაეჭირია ხოდა უფალი ეუნება დევითო ბადევ თვითონ ნაპირზე ეუნება და შენი სიტყვი სამეფო ხარო და როდესაც გადააგდები იმ ხელაღი რომ ტევარი ბადეში ესე იგი ხუთით შემოხალხო ყველაფერი შეიძლება თვით შეიძლება საქართველოს ოგებში და საქართველოს ვერ სოფლიოს და უწოს ბრძოლა იმ გაგებაში რომ ამ ადგილზე ძალებს და საქართველო
ერთ-ერთი დიდი ნავსაყრდელი გახდება და საიდან ასეთი შეკიჟინები შეკი ჩვენი მნადები თუ არ შეკიჟინები ვერ ვიხვიცებთ. მე მაგალითად რასელისტებთან და ამ პროტესტანტებთან ჩხუბმა და ჩხუბი კაიგაგებით გეუნია ხო მისტიკები კიდე გადავდიოდი ჩვენ აგერ არ მომიცეს ამგეთა ჭიდილმა ხანდაკებაში რომ ხედავდი არასული იყო და ვერ ჩემდი ხანდახან პასუხს ეძებდი მკითხულობდი ამა გამომაფრესდა თუ არა ჩვენ დამფახებული წლები ვიყავით კაცო და უფალისუშობს ამას იმ გაგებაში რომ გამოვიფხიდოთ ერი რამღალა გასახარებელია დღეს რომ ჩვენმა საუკეთესო მამუშვილებმა ერის ადამიანებმაც გამოხატეთ და თუნდაც ინოს ხეშულის სიტყვა ამიტომ უმეწონათ ჩემთვის ბედინერება არისო სამების და ჩემი პატრიარქის ამეცინაშვილი ჩვენო გამოვატო ეს საქართველო ადამიანის სახეები ჩვენ განაჩენები ღმერთმა დალოცო სამიზანზე იმიტომ რომ ზოგს ისე ებინდება ბუნება ზედმე დემოკრატია შეუშვე ბუნებაში და ვერ ხვდებია რომ ჩვენი ეს თურმე არის ვიღაცას ვამცირებ ჯერ ვის ვავიწროებთ კაცო ვის შევარდი ჩვენ არაზუსტ არ ყოფილა მე მოგდელი ხო მოძღარი ვარ და ჩემპიონებაში გეტყვი მქონია სიტუაცია, როდესაც ზუსტად LGBT-ს აღმოადგენელი, ვინც ხა ზუსტად იმედ წრეში გადიანა, ამ ცოდვაში ჩავარდნი ადამიანები მოსულა და ახსენება უთქვია ჩუმად. არავის არ დაგვიჭერია, არავის არ გამოსულა და დაუმიცემია. მაგრამ ამგეს ეს კი არ უნდათ. ამგეს უნდათ თავზე მოგახდინეს, ბოლო, ანუ ეს შმაქს უნდათ ესენი არიან საწალ მარიონეტები კაცო. საქართველოს რო არ გამოდის ფერი ისწვალე. და მე მახსოვს, ამა ესე იყო, რა ქვია, გალდავასანი იყო ზუსტად და ძალიან კარგად უთხრა. ბიჭო, რა წადი ბრაზილიაში, წადი ევროპაში, რა საკეთებია? ხალხს უვარდებიან. ოდიშ და ვერ საქართველოს კაცი იმას ვერ მოიხსნის კაცო. ისე სულთანიშა, ეშმაკი არ მოიქცება ისე. ეშმაკს კიდევ ეშინია, ამკეს სიცხული ნამუშ და შეში გამორიცხული აქვს ყველაფერი. და საქართველოში არ გამოდის და ეხლა შეფარულია როგორც მე მარსო ჩემი სტუდენტობის პერიოდი რომ დაგვირეგენ ერთხელ მოსაწვევებით მოიტანენ უნივერსიტეტში და ეს არის ბაპტისტების სამლოცველო ახალარაევის სოხუმში და ნახე კაცო და მე ეუფეს პირდო მამა გრიგოლი იყო და მე ვუთხარი ახსენაცი რომ ეკლესიას სამეთა აქვს მეთქი და მარსო სამეთა იცი ეკლესია კი არა დადგება დრო ზუსტად მე ზუსტად წინასამეთყოლობა ადგება დრო ესენი წერებსაც მომუშობენ იმიტომ საქართველოს სხვა ჭიდილი არის და ჯვარსა და ანაფურაზე ესე იგი ჩაიწმენ და ჯვარსა დაიკიდები როგორ რამეფრად ადამიანები აწდურნ და ზუსტად მაგ შარვაკის ტერმინ საზოგადოება ეს შენ სულგულ აშვილები და ეს იგი უკვე თვითონ ეკლესიის სახებიც თავისი მასაკვია ავაზაკთა შესაძლებელს და ეპისკოპოსები თვითონ იკუთხე თავისავე და ჯვრები და ეგენი რაღაცები და არა, უცხოეთში ეგენი ასე არ არის. უცხოეთში დადიან შორტიკებით, უცხოეთში ბოდიში და ყველაფერი დასაშობია. იმიტომ რომ საქართველოში უფრო მეტად ეშმაკი ცფიერდება და სიცფიერდება, იმიტომ რომ დიდი სიცმინდია და დიდი ნათელია და ძალიან დიდი იმითი ნულის. ამიტომ ჩვენ ერთი რამია მოვა და ვინმე დაგიწყო როგორც უთხარი. ეს ბრძოლა ეშმაკსა და ჩვენ შორის. ესენი არის ანტიკრიზის ძალა. ამგეს საწყებს ეშმაკი, ამგეს ვერ იხედები თვალებში. ამგეს რომ თვალი აიხილოს და ყურთასმენა მეეცეს, მიხვდება მიჩურჩულოს მაგენეს ყურში და დაინახავს ყველა, ვინ ამოძრაებს და ვისი მარიონეტები არიან. ამიტომ აქედ უნდა მეცადოთ, დავანახოთ რომ ეს არის უბრალოდ ბრძოლა ჩვენსა თუ დაწერია. დაეთქვენსა და ეშმაკ შორის იყოს ბრძოლა, ყველა ეს სერია. გაიმარჯვებ თუ ეს გაიმარჯვე და არა და მასენეთა წარიწყინები. ესა ჩვენი გზა. მოგამიგეთ და ჩვენი იმა რატო უთხრა ბიჭო, ჯერ ერთი რამეა. ეშმაკს ეშმაკი არ უწევთ, მაგრამ ანგელოზ რაფედა ვარ თქვა, ეშმაკს თვითონ უნდა რომ ეშმაკი იყოს კაცო. თვითონ გაიხადა თავი. ხოდა ამიტომ ყველა ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკოსები მოლეთ კიდევ გეუბნები აზერი ეშმაკსაც არ მოვა ასეთი აზრი. მინდო კიდევ მე ეშინია იმას პატარა მაინც. თის და ეს ისეთი ათეისურ პროცესებში არის ეს ზოგიერთები ამო ჭენტილი ეს ბერძენიშვილები და მისი სასავე ჩემო ხალხო გასულ პიტაბა. სახალხო თ ეკლესიის გმობიც და ჩვენი მგედო და ესენი ეს არის ერთი დომხალი. და
ასეთი საზოგადოება პოლიტიკური ასეთი საზოგადოება ამოწევს ამგეს ამგეს ამოწევს სიონისტური ძალები და ეს და უკვე მასობრივი ბრძოლები და აიმგეს უდგას პიტაპე შვაგები და მისი მოციქული. ამიტომ ჩვენ უკვე ამძალებთ. ჩვენ პირდაპირ ეგეთ უნდა დავიგეთ. ჩვენ ვიცით ერთი არის ჩვენი მისი წმინდანები, ჩვენი პატრიარქი, ჩვენი დიდი მთავარნი, სამდროდაცი და ერი და ბერი. გაერთიანება ეს არის ჩვენი მართლმადიდებლური მისია. მეთმა დაგვწოს, მეთმა ინებოს იუბისეული გზაგვერშოს და მადლობთ მის ყველაფრისთვის. და ჩვენი ეკლესია უძლეველია, ეკლესიის მომრევი არ არსებობს და თუ მინდა გადარჩეთ, ნუ გაშველებით ეკლესიას. აბა შეგიძლიათ ხომ არა? ამაი თბილისში ეწყობა ეს ოჯახის სიცივისი. არ შეიძლება რა დიდი ქალაქებში დაწყობილიყო და უფრო მეტი და მეტი ხალხი შეიძლებაოდა და გაძლიერდა. მაგრამ ჩვენ ერთი რამეა, თბილისში ვინდა გიშალათ შამოსვლა. არა, თუ არ ჩამოვიდეთ, თაისი გაქვს და ზუგდიდია. თაისი ახლა იგენია. სადაც დიდი ბოროტება, ახი როგორ ასახარებს, შედი ასეთი. სადაც დიდი ბოროტება უნდა რომ გამასვე დიდი სიწმინდე გამო. ამიტომ თბილისში მოვიდო მამა ეშმაკე ძალებმა. ეს და გარდაცვალა. ამიტომ თბილისში მე უფალმა დავუშვა. მოვიდო მე მე ქუთაისში. მე რა ქუთაისში აღზე დავიდა და ქუთაისში დაეშვა. მაგრამ ასე რომ სადაც გამოვედება იქ გადადის ეს. სადაც დიდი ბოროტებას ვიშობი დიდი სიწმინდე გამოდის იქ. Argument, mais pas dans le spot du chat.